რადიუსი. ელენესთან და ტასოსთან ერთად. ყოველ ორ საათში ერთხელ. ჩვენი წამყვანი არის ცივი წყალი. მოდით გავსიმროთ. ამითი გაუმარჯოს ჩვენს ოპერატორებს და ჩვენ. მეგობრებო, ახლა კი გადაცემას წაიყვანს ელენე. ალბათ ყველა იცით ცნობილი იუთუბერი, რომელსაც სახელად ჰქვია გიგი, გვარი კი ქათამაძე. მან მოხსნა მსოფლიო რეკორდი. ის 8 დღე იწვა კუბოში და ამ 8 დღის განმავლობაში სულ წვალებ-წვალებით ატარებდა დღეებს. ასევე მან მოუხსნა რეკორდი მისტერ ბისტ. მისტერ ბისტი მხოლოდ 7 დღე იწვა კუბოში. გიგი ქათამაძე კი 8 დღე. ესე იგი გიგიმ მოხსნა ერთი დღე რეკორდი. ახლა კი შემდეგ ინფორმაციებს გაგვაცნობს ანასტასია ლომია. როგორც იცით, ნინო მამარდაშვილმა მიიღო მონაწილეობა მაფიაში და მან 20,000 ლარი მოიგო. ახლა კი შემდეგ მიულოცეთ გულიკებო! გულიკები ნინი, თუ ნახე ეს ვიდეო, აუცილებლად დაგვიგულე. ძალიან გვიყვარხარ. ახლა კი მოგიყვებით შემდეგ ინფორმაციას ისევ და ისევ გიგიზე. მეგობრებო, გიგის თავისმა საუკეთესო მეგობარმა ჩაატანა ერთი დიდი ყუთი, რომელშიც იწვა ერთ-ერთი უდიდესი გველი და თავისმა მეგობარმა არ იცოდა ამის ფობია რო ქონდა ამ გიგის. გიგიმ გახსნა ეს ყუთი და ნახა რომ გველი იყო. ანუ ძალიან შეეშინდა, მაგრამ დაარქვა ცოტათი უცნაური სახელი, რომელსაც ჰქვია ანზორა. ცოტა სასოცილოა ბოდიშით, ვერ ვიკავებთ ეს ამაზე. მაგრამ არა უშავს. ახლა კი შემდეგ ინფორმაციას მოგვაწვდის ტასო ლაბუბუზე. როგორც იცით, ყველაზე გავრცელებული სათამაშო იყო ამ პერიოდში ტაბას ქვიში. ტაბას ქვის გამოუცდა კონკურენტი ლაბუბუ. ლაბუბუ ერთ-ერთი საყვარელი სათამაშოა, რომელიც არის სხვადასხვა ფერებში. ხო, რომელსაც ბავშვებს ძალიან მოსწონთ. ლაბუბუ უკვე საქართველოშია და შეგიძლიათ შეიძინოთ. ასევე ლაბუბუებზე ამბობენ, რომ მის შიგნით დევს რამდენიმე ვიდეოკამერა, მაგრამ ეს არაფერი. ზოგიერთში დევს, ზოგიერთში არა. მაგრამ დაზუსტებით არ იციან. პანიკებში არ ჩავებდეთ, რა თქმა უნდა. მაგრამ დაზუსტებით არ იციან სიმართლეა თუ ტყვილი. ახლა კი ვისაუბრებთ ტემუზე. მოკლედ, ტემუ საკამაოდ გავრცელებულია. როდესაც მასში შევალთ პირველად, მოგვცემს ნულ ლარიან ფასდაკლებებს და მოგვცემს, რა თქმა უნდა, საჩუქრებს. ამითი ჩვენ გემშვიდობებით. ნახვამდის!.